საბჭოთა რესპუბლიკისგან განსხვავებით, ჩვენ მაინც მართლა ჩვენი წვლილი შევიტანეთ ეროვნული ღირსების გრძნობით, შევხვდით აი დამოუკიდებლობას, ეს ფაქტია და ეს 9 აპრილის დამსახურება. ყვავილი სილამაზე მშვენიერება, აი ეს გახდა სიმბოლო, ეს ყვა ერთიანებს, მაშინ იყო ეს შეგრძნება. ამ მხრივ ვზნობ რაღაც ანალოგიას, აი ახლაც ისეთი საერთო განსაცდელია. მეორედ ვხედავ ჩემ ცხოვრებაში, რომ აი მიდრეკილებას გაერთიანებისკენ ნამდვილად და სახლებში ვარ გამოკეტილი თითქოს პირიქით, აი მარტოობისკენ გვიდიდგებს ეს განსაცდელი, მაგრამ აი ამ განსაცდელთან დამპირისპირება მაინც რაღაცა აი იმას აჩენს, აი სოლიდარობის და ერთიანობის გამცდას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ ძალიანაც ხილული იყოს მტერი და ეხლა უხილავია, მაგრამ აი ის რაღაცა გარედან მოსული ძალა ბოროტება, ასე ვთქვათ, რომელსაც წინ აღუდგა მთელი კაცობრიობა და კონკრეტულად ჩვენ ქართველები, ჩვენი ერი აღუდგა წინ. სოლიდარობაზე უკეთესი არაფერი არ არის, არაფერი არ მოუგონია კაცობრიობას.